Amitom ეს ყველაფერი, რასაც ესე ეს ბძანებები, ესე ყველაფერი შეიძლება იწერებოდეს, მაგრამ ეს არის ჩვენ არ გვეხება, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მართლზომიერი მფლობელები ამ სახლების. და ეს სასამართლომ გადაწყვიტოს ჩვენ არ გვეკუთვნის თუ არ გვეკუთვნის ცხოვრება და ამათი გადასაწყვეტი ნამდვილად არ არის სახელმწიფო ჯერჯერობით ეგრეთ ის ჩვენ. Და მანამდე ვერავინ ვერ დაგვიშლის ჩვენ აქ შესვლას, იმიტომ რომ ვერავინ ვერ დაგვიმტკიცებს ჩვენ რომ ვართ აქ უცხო პირები. როგორც შეიძლება 60-ი, 70-ი, 80 წელი ადამიანები ცხოვრობდნენ აქ, წავლობდი აქ, ბაღში აქ დავდი იოდი აგავიზარდით სულ ყველა ვისაც უყურეთ ჩვენ 60 ოჯახი ვართ 200 კაცი ვართ მარტო ჩვენ კი არა ვართ რომლებიც იგივე პრობლემის წინაშე დგანან ჩემი მშობლები აქ მუშაობდნენ მამა ჩემი ობსერვატორიის დირექტორიც იყო და ჩემი ექიმი იყო აქაც ქვევით სანატორიუმში და ასე დიდი ისტორია გვაქვს აქ ჩვენა ვარ და ჩვენი 8 წელიც არის ეს რო აშენებულია და ხედრიონის და ცუდ 90-იან წლებში ეს რო არ დაინგრა ქაურობა და რო არ გაიძარცვა ეს აი ხალხის დამსახურება აქ და რომ ერთი პატარა ჭანჭიკიც არ დაკარგულა აქ აი ესე ხო ეს ხალხი რასაც იძახის ეს ვითომ ადმინისტრაცია ესენი არის სისხლის სამართლის დანაშაული კორუფცია აქა ნეპოტიზმია აქა ვერ მიტომაც დაცვის ის პოლიცია ვერ წვიდა ვიცით რომ ეს აქე და გაუდიარადი არის დირექცია არის ადმინებზე პასუხისგებელი ვინც არის უნდა შეხვდეს დაილაპარაკონ და ეხლა აქ რო ჩვენ ერთმანეთში გავაბა ჩემი მშობლებიც 59 წელს ჩამოვიდნენ აქ დაიწყეს ცხოვრება აქ შექმნეს ოჯახი და საერთოდ მამაჩემის კიბეზე არის გარდაცვლილი გული შეტევით სამსახურში მუშაობის დროს და ნუ მეც ერთ-ერთი ამადგანი ვარ ვისაც მექნება პრობლემა და ვერ შევდივარ ჩემს სახლში მინდა ვთქვა დავამატო ამ ყველა გაურგებ სიტუაციას აქ უკვე იმდენად გართულდა საქმე არა მარტო ჩვენ ვინც ყოფილი თანამშრომლები შვილები ვართ არამედ აქაური მაცხოვრებლები ვინც არიან თაზე და არის რამდენიმე ოჯახი დარჩენილი რომელიც მუდმივად ცხოვრობენ პრობლემა იმათაც ექმნებათ ანუ მათ შვილებს მათი ოჯახის წევრებსაც ასევე დიდი პრობლემა ექმნებათ შემოსვლაზე და ჭირდებათ რაღაცა განსაკუთრებული ნებართვები, დარეკვები, თხოვნა მუდარა, რომ შვილი მოვიდეს მამასთან, ოჯახთან. აი ძალიან არაადეკვატური საქციელია და მე უბრალოდ თხოვნა მექნება, რომ აი ის ხალხი ვინც აქ არის, ისინიც უნდა დაგვიდგნენ და ეს უკვე ერთი პრობლემა არის, ეს არ არის მარტო ჩვენი. გრძელდება 4 წელია, რას ემსახურება? რა თემა და რა მიზანია საერთოდ აი ესე ჩვენი იზოლირება ჩვენი საკუთარი ბინებიდან სადაც ჩვენი ნივთებია ჩვენი აი ყველაფერი არის აქ ჩვენ ცხოვრობდით აქა წლები ანუ ხო ხვდებით რომ არის აბსოლუტურად არაადეკვატური ქმედება